გამარჯობა, ეს დისტილერია, მე კი გიორგი ნადარაიავა, დისტილერია შექმნილი. დისტილერია ეს არის YouTube-არხი, სადაც მე მოვიხილავ სხვადასხვა ტიპის მაღალალკოჰოლურ სასმელებს, საუბრობ მათ შესახებ და ასე შემდეგ. ვისაც შეიძლება გამოგიწერიათ დისტილერიის YouTube-არხი, მაშინ ვთხოვთ, რომ აი ახლა გამოიწეროთ, ასევე გამოწერის ყველა ისგვარი დაარსებული სარვისი ჩვენც მონიშნეთ, იმისთვის, რომ ყოველი ახალი ეპიზოდის შესახებ დროულად მიეკუთვნება შეტყობინებები. გარდა ამისა, გვაქვს Instagram გვერდი, Facebook გვერდი და Facebook ჯგუფი, რომელთა მოიწევს ყველაფერს ნახავთ ვიდეოს აღწერაში. დღეს ვაპირებ, რომ განვიხილოთ ბულეტის ორი ვისკი, ეს არის ბურბონი და ჭვავის ვისკი, მაგრამ ამაზე უნდა მოგვიანებით. ეხლა კი მინდა, ასე ვთქვათ, წინა ეპიზოდში დაპირებული საჩუქარი გადავცემ თავისუფლებელს. როგორც ვთქვით, ასე ვთქვათ, კომენტარებში ყველაზე მეტ ასე ვთქვათ მოწონებას, რომელიც დააბროვებდა, სწორედ ამ კომენტარის ავტორი ხდებოდა დღევანდელი საჩუქრის მფლობელი. ეს არის ვაკო მჭედლიშვილი, რომელმაც ყველაზე მეტი ასე ვთქვათ მოწონება დააგროვა მისმა კომენტარმა. ძალიან დიდი მადლობა ვაკო კომენტარისთვის, ასევე ყველას დიდი მადლობა, ვინც აქტიურად ვიდეო დაალაიქეთ, გააზიარეთ და კომენტარებშიც აქტიურად. მოკლედ ეხლა გადავიდეთ ჩვენ საჩუქარზე. დაპირებული საჩუქარი იყო Monkey Shoulder-ი, ამიტომ გადმოგისხა ორივე Monkey Shoulder-ს, რომელიც Monkey Monkey-ის 50 მილილიტრი და Monkey Shoulder სტანდარტულის 50 მილილიტრი გადმოგისხა შენ მოკლედ საჩუქრად. ამისთვის ისევ გამოვიყენებ მინიძავს და ამიტომ დიდხანს ვარ გაიწელოს, მოკლედ ჭრები მეკლე. ესეც ასე, ეს ორი მინიატურული Monkey Shoulder-ის ბოთლები, მოკლედ ესე ვთქვათ, Smoky Monkey და სტანდარტული Monkey არის შენი. შემეხმიანე ვიდეოს გამოხმარების შემდეგ და მოკლედ როგორც ვთქვით, ჩვენ ჯგუფის წევრი ხარ და შესაბამისად დავი კონტაქტები მარტივად და გადმოგცემ ამას საჩუქრად აუცილებლად. ეხლა გადავდეთ დღევანდელი ეპიზოდის გმირებზე. ეს არის ბულეტის ორი ვისკი, ბურბონი და ჭვავის ვისკი. არც დღევანდელი ეპიზოდის ფარგლებში დავტოვოთ ეს საჩუქრების გარეშე. დღევანდელი ეპიზოდში გამოგეცემათ საჩუქრები. ეს იქნება აი ასეთი სტილის ასე ვთქვათ მინი ფლიაგები, ანუ ქართულად არ ვიცი რა ქვია, ფლიაგას ვეძახი, ყოველ შემთხვევაში ფლასკ ინგლისურად. ესეთი ორი ცალი გადმოგეცემათ მოკლედ დღევანდელი ეპიზოდის ფარგლებში, თუ როგორ და რა უნდა გააკეთოთ ამას ეპიზოდის მიმდინარეობის დროს გაიგებთ. ასევე კიდევ დამატებით ორი ცალი გადამაშთება მხოლოდ ჯგუფის წევრებისთვის, ასე ვთქვათ ჯგუფში, თუ გინდათ რომ ჯგუფში გაწევრიანდეთ და ბურმაგი შანსი ქონდეთ, ამისთვის უბრალოდ ვიდეოს აღწერაში წაიკითხეთ ჯგუფის გმული, მოითხოვეთ გაწევრიანება და სულ ეს არის მეტი არაფერი. მოკლედ მოყვები ბულეტის ისტორიას, თუ როგორ შეიქმნა და ასე შემდეგ. ბულეტის ისტორია უკავშირდება წინაპრების ეცებსა და დღევანდელი თაობის წარმომადგენელს. დღევანდელი თაობის წარმომადგენელი ეს არის ტომ ბულეტი, რომელსაც ჰქონდა მისი წინაპრების ეცები, თუ როგორ ამზადებდნენ ისინი 1800-იან წლებში ბურბონს. და მანაც მოკლედ ეს რეცეპტი გააცოცხლა და დაიწყო წარმოება. მე მგონი 1999 წელს გამოჩნდა პირველად ეს ვისკები ბაზარზე. პირველ რეცეპტში ის იყო განსხვავებული, რომ მაშინ ძალიან დიდი წილით იყო წარმოადგენილი ჭვავი, ანუ 2/3 იყო ჭვავი და დაარჩენი სხვა მარცვლეული, რაც დღევანდელი წესებით ასე ვთქვათ ბურბონს აღნიშნავს. მაშინდელ პერიოდში სხვა შეიძლებოდა მსგავსი ბურბონის არმება და შეიძლებოდა ასეც ასმანსაც ბურბონი დარქმებოდა. დღეს ბურბონის წესები მკაცრად არის შემოსაზღვრული და აუცილებელი არის, რომ მაშინ 51% იყოს სიმინდი, ხოლო 2/3 თუ ჭვავი არის, სიმინდი შესაბამისად აღარ გამოდის 51%. ამიტომ მოდიფიკაცია შეიტანა ამ რეცეპტში და დატოვა 1/3 ჭვავი, 5% ქერის ალაო და დანარჩენი სიმინდი, რაც გამოდის 51%-ზე მეტი. ხოლო აი ამ მეორე ვისკიში არის 95% ჭვავი და 5% ქერის ალაო, ასე ვთქვათ, ეს არის კომპენსაცია იმისთვის, რომ ამას დააკლო, ამასაც დააკლო ჭვავი, ის არ გამოიტანა და გამოვიდა, ასე ვთქვათ, მაღალი შემცველობის ჭვავის ვისკი. რა შეეხება თვითონ დისტილერიას, თუ სამზადება ეს ვისკები, მოკლედ ბულეტს სულ რაღაცა ბოლო 2 წელი არის, მე მგონი რაც აქვს თავისი პირადი დისტილერია, მაგრამდე სხვაგან აწარმოებდნენ ვისკებს, ეხლა დღესაც კი ეს ვთქვათ იყენებენ, ასე ვთქვათ სხვა დისტილერიებს იმისთვის, რომ თავიანთი ვისკები დამზადდეს, მაგალითისთვის ეს ბურბონი და კონკრეტულად ეს ბოთლიც, ასე ვთქვათ დამზადებული არის Four Roses დისტილერიაში, ანუ ბურბონის ასამზადებლად იყენებენ Four Roses, სადაც რეცეპტი არის რა თქმა უნდა მათი, მაგრამ ასე ვთქვათ ვისკის დამზადება მთლიანად Four Roses დისტილერიაში ხდება. ხოლო აი ეს ჭვავის ვისკი დამზადებული არის ინდიანას შტატში და ამას სამზადებს MGP, ესეთი კომპანია არსებობს, რომელიც ძალიან ბევრ სხვადასხვა კომპანიას უმზადებს ვისკის და შემდეგ ისინი უკვე თავიანთი ეტიკეტით ყიდიან. მოკლედ ამ ისტორიაში ის არის საინტერესო, რომ არ არის აუცილებელი თავიდანვე ყველაფერი გქონდეთ, იმისთვის რომ წარმოება დაიწყოთ, თუ იმის სურვილი გაქვთ ახლა საქართველოს დაიწყოთ ასე ვთქვათ თქვენი სასმელი წარმოება, ამისთვის შეგიძლიათ თავისუფლად მიმართოთ რომელიმე ქართულ დისტილერიას, ალბათ შეთანხმებით და შემდეგ მათი დისტილერიის ფარგლებში გამოუშვოთ ასე ვთქვათ თქვენ სასმელს, ამიტომ თუ სურვილი გაქვთ რომ დაიწყოთ უფრო მაღალ დონეზე წარმოება, პრინციპში შეიძლება ამის მოხერხებაც საქართველოსშიც. ეხლა კი სამ დეგუსტაციაზე გადავალ, მანამდე
გეტყვით თუ რა უნდა გააკეთოთ იმისთვის რომ მიიღოთ საჩუქრად ორი ცალი ასეთი მინი ფლიაკა და პლუს სესვისკებიც ასე ჩამოგიცხათ საჩუქრად. ამისთვის აუცილებელია რომ ვიდეოს გამოქვეყნებისთანავე დაიწყოთ კომენტარების წერა YouTube-ის ვიდეოს ქვეშ, ანუ YouTube-შივე დაწეროთ კომენტარები და 4 ივლისის ჩათვლით კომენტარების ავტორებს უკვე random picker-ით, ანუ ასე ვთქვათ სისტემა, ასე ვთქვათ შემთხვევითობის პრინციპით გამოვარჩევ ერთ გამარჯვებულს და სწორედ მას გადავწცე ესეთ ორ ცალს და ასევე ვისკებსაც ჩამოუსხა საჩუქრად. მოკლედ სულ ეს არის 4 ივლისს დაემთხვა ამერიკის დამოუკიდებლობის დღე და სწორედ ამერიკულ ვისკებსაც გადმოგცემთ საჩუქრად. სულ ეს არის რაც უნდა გააკეთოთ. ეხლა კი გადავიდეთ უკვე დეგუსტაციაზე. ჩამოუსხა ორივეს და თანდათანობით გამოიხილოთ. მოდით დავიწყოთ ბურბონით. ამისთვის პირველი რა თქმა უნდა ფერის ანალიზს გავაკეთებთ. როგორც ვთქვით, ბურბონში არ ხდება არაფრის დამატება, იმისთვის რომ ფერი მიიღოს, ამ ფერი არის ბუნებრივად მიღებული მუხის გამოწვის შემდეგ, ასე ვთქვით, რა ფერსაც ის შეცეს ვისკი, სწორედ ის ფერი არის აქ გამოწეული. შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვით, კარგი თაფლის ფერი არის, ასე ვთქვით. უფრო მეტად აი თაფლის ფერი შეიძლება ითქვას ამ ფერზე, ხა რასაც ხედავთ, ქარვისებურიც არა, უფრო აი თაფლის ფერი არის აშკარად გამოკვეთილი. ესეთი კარგი და ჯანსაღი ფერი აქვს. მოდი ხავიყოთ არომატები. რა იქნება ხო უფრო მეტად იგზნობა ვანილი, დარიჩინი კარგად იგზნობა. ცოტათი ეს უფრო მეტად ეს ვთქვათ სპაისი არომატები მოდის ვიდრე სტანდარტულად ბურბონებში უფრო ეს ტკბილი და ნაღებისებური არომატები როგორც მოდის ხოლმე, ის არა უფრო ნაკლებად. აი ეს ასე თუ ბურბონებისთვის დამახასიათებელია ეს ხოთ ეს აცეტონიზებული არომატი ამაში ნაკლებად იქნება, სავარაუდოდ ეს ჭავი ფარავს ამ ყველაფერს, ან ეს ძალიან კარგად არის გამოყენებული ვისკი, რომ ეს ტიპური აცეტონიზებული არომატი ამაში ნაკლებად იქნება. მოგეთ ესეთი საკმაოდ ესეთი კარგი არომატული ვისკი არის, აი ძალიან ესეთი დახვეწილი და ხავერდოვანი არომატია, ხაი არ მიყვარს ხოლმე ესეთი ზოგადი ტერმინების ხმარება, მაგრამ აი ამ შემთხვევაში მართლა აი ხავერდოვანი შეესაბამება იმას, რასაც ახლა გვხსნობ. მოგეთ ნუ სიმინდიც იგზნობა ძალიან კარგად. მოდი ახლა უკვე ავიღოთ გემოები. გემოზე ეს ვთქვათ აი ეს არომატები უფრო ვილი არომატები რაც ხურზე იგზნობა და ნაკლებად იგზნობა, უფრო მეტად იგზნობა ესეთი არომატები როგორიც არის აი დარიჩენისებული, მიხაკისებული არომატები, უფრო მეტად ეს აღმოსავლური ტკბილი სანელებლები იგზნობა, ასევე კარგად იგზნობა მუხა, თხილისებური არომატები არის უფრო მეტად წარმოდგენილი. ესეთი არის უფრო მეტად ეს ვთქვათ დაძველების არომატები უფრო არის ვიდრე ეს ვთქვათ ზუბკი ტიპის არომატები. საინტერესო ვისკი არის, ნუ ჭავი აშკარად განაპირობებს ამ ყველაფერს, რა თქმა უნდა, ეს სიმინდი ოდნავ იგრძნობა ბოლოსკენ, სადღაც ბოლოსკენ ტოვებს ამ სიმინდის არომატს, რაც დავშო სხვა ბურბონებში უფრო მეტად არის წინ წამოწეული, ამ შემთხვევაში უფრო უკან არის და ჭავის არომატები განაპირობებს ამ ყველაფერს, რომ კრავს და საკმაოდ ისეთ ეგრეთ წოდებულ სპაისი არომატებს აძლევს ამ ბურბონს. მოკლედ საინტერესო არის, ის დასალევა შეიძლება არ იყოს ესე კომფორტული დასალევა, ასე ვთქვათ, უბრალოდ დასალევა, თუმცა მაინც მომეწონა, მაგრამ აი მიქსერებში ნამდვილად კარგი არის, კუნების მე კოქტეილში ძალიან კარგი იქნება, მითუმეტეს ბურბონის ბაზაზე დამზადებულ კოქტეილებში და ჩოლებრივ მიქსერებში, იგივე თუნდაც ჯინჯერში ან სოდაში ძალიან კარგი იქნება ნამდვილად. მოკლედ ძალიან კარგი და საინტერესო ბურბონია, მე მომეწონა ყოველ შემთხვევაში, თუმცა სტანდარტულ ბურბონს არ გავს იმის გამო, რომ ძალიან დიდი რაოდენობით არის ჭავი მასში წარმოდგენილი. ეხლა კი გადავიდეთ ნამდვილ ჭავის ბონზე, ასე ვთქვათ, რომელშიც 95% არის ჭავი და 5% არის ქერი სალაო, შესაბამისად, აქ უფრო მეტად სხვა არომატებს მოველი. დავიღოთ ჯერ პირველი უფრო სწორად ფერი ანალიზი გავაკეთოთ. ფერი ამ შემთხვევაში არის, ასე ვთქვათ, უფრო მეტად მუქი ვიდრე ბურბონის შემთხვევაში, ანუ უფრო მუქი არის, ვთქვათ, მუქი თაფლის ფერი არის, ქარვის ფერი შეიძლება ითქვას. კარგი და ჯანსაღი ფერი, ახლა რა თქმა უნდა, საღებავი არ არის გამოყენებული, ეს არის ბუნებრივად ისაც კასრმა გადასცა ვისკის. მოდი დავიღოთ არომატები. ხო. სპირტი ახაც 95%-ია, როგორც ვთქვით, მაგრამ ნაკლებად იგზნობა, ასე ვთქვათ, სპირტი არ წვავს. არომატებს რაც შეეხება, უფრო მეტად მოდის ეს სპაისი ტიპის არომატები, დარიჩინი, მიხაკი, ვანილი ოდნავ იგზნობა, მაგრამ უფრო მეტად ეს სკოტ სპაისი არომატები არის გამოხატული. ერთ-ერთ ცუნამოს მახსენეს მოკლედ არომატზე, მაგრამ შეიძლება მოსაცხავსინჯა და მე ვიტყვი თუ ზუსტად ეგეთი იმ ამშტაბებს დამიტოვებს. საინტერესო არის, მოკლედ ისეთი არის რა, რაღაცა პარფუმის არომატს გავს ცოტა ისეთი. აი ძალიან გამხატული პარფუმის არომატი არის, მაგრამ მოდი გავსინჯავ და ნახოთ რა.
აშკარად განსხვავდება, მოკლედ სხვა რამე არის. Spice-ი არის ნამდვილად. ძალიან ესე გაათბო პირისხრუ. ისეთი არის კარგი სითბო გამოსა, რაც მე როგორც ისე ძალიან მომწონს ვისკიში, როდესაც ეს პირისხრუს გაათბოს ეს სითბოს ტოვებს. თითქოს შებულოსავით არისო. ისევე ეს დარიჩინი კარგად იგრძნობა, მიხაკი იგრძნობა კარგად, მუხის ტონები ძალიან კარგად იგრძნობა და ეს პარფიუმისებური არომატი და გემოს დამიტოვა. მოკლედ პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან მაგონეს ვთქვათ ეს არომატი, Tom Ford-ის ურნამოს, შავი ორქიდეა ჰქვია. ძალიან გავს მოკლედ აი არომატში და რა თქმა უნდა აქ უფრო მეტად უხეშად არის, ამიტომ იქ უფრო დაბალანსებულად არის არომატები, მაგრამ აი დაახლოებით ერთი ტიპის არომატები არის წარმოდგენილი მოკლედ ორივეში, აშკარად ძალიან მახსენებს. ამ სუნამო შეიძლება ჩემი პირადი გამოსვლების ბრალი იყოს, რა თქმა უნდა, როგორც ის არომატები და ეს ყოველთვის ყველაფერი არის მეხსიერებას დამოკიდებული, შესაძლოა რაც გაგვისინჭავს და რაც გვინახავს, სწორედ იქიდან მოდის ეს არომატები. თუმცა Tom Ford-ი ამერიკელი არის, თვითონ ტეხასის შტატიდან არის და შესაბამისად არ არის გამორიცხული, რომ თავისი სუნამოს დამზადებისას ჭავსაც იყენებს, ვინც ის. მოკლედ ძალიან გავს, ესე თქო, ვიტყოდი, რომ ძალიან კარგი და ასე კონკრეტულად გამოხატული არომატები არის. როგორც წესი, ესე თქო, ჩავის ვისკებს ესე არ განიხილავენ პირდაპირ დასალევ ვისკად, უფრო მეტად მას იყენებენ ასე ვთქვათ კოქტეილებში, მაგრამ ეხა პირდაპირ გეტყვით, რომ ძალიან მომეწონა ეს ჩავის ვისკი პირდაპირ დასალევადაც, შეიძლება წყალი რომ დავამატოთ უფრო მეტად გაიხსნას არომატები, მაგრამ ესე ჩავლებულად პირდაპირ დასალევად ძალიან მომეწონა და შეიძლება ითქვას, რომ ჩემი ახალი ფავორიტი ვისკიც აღმოაჩინე, მართლა ძალიან მომეწონა და შეიძლება ზოგიერთი შოტლანდიური ვისკიც კი ჩავანაცვლოს, თქო, როდესაც გადავწყვეტ რომ მე შოტლანდიურის კედას შეიძლება კონკრეტული შოტლანდიურები აი ამით ჩავანაცვლო, იმდენად მომეწონა ეს კარგად გამოხატული ასე ვთქვათ, ცოტათი უხეში არომატები, რომელიც კარგად ბალანსდება და ერთმანეთში კარგად არის დამოკრილი. ყოველ შემთხვევაში ჩემი ვისკი არის ნამდვილად ჩემს გემოვნებას უსწრად ერგება. მოი ჩემი ახალი ფავორიტი, გაიცანით, ბულეტი 95%-იანი ჯავის ვისკი. ეს ორი ვისკი, რა თქმა უნდა, ხელმისაწვდომი არის, საქართველოში იყიდება და ფასები დაახლოებით 70-დან 80, შეიძლება 90 ლარის ბაღლებში მერყეობდეს, გააჩნია მაღაზიასა და ადგილსად იყიდით ამ ვისკის, მაგრამ ნუ მოკლედ ამ ფასების დიაპაზონში არის, 70-ის ზემოთ არის ორივე შემთხვევაში გულისხმობ, ეს ოდნა უფრო ძვირი არის ვიდრე სტანდარტული ბურბონი, მაგრამ ნუ დაახლოებით ესე ვთქვათ, ამ დიაპაზონში მერყეობს, ზუსტ ფასებს ყოველ შემთხვევაში არ გეოვნებით, იმიტომ რომ იცვლება როგორც ვიცით ფასები, ყოველდღიურად შეიძლება შეიცვალოს ფასები სხვადასხვა სიტუაციის გამო. მოკლედ დღეისათვის ეს იყო განვიხილე ბულეტის ორი ვისკი, ბურბონი და ჯავის ვისკი 95%-იანი ჯავის შემცველობით. ძალიან კარგი ვისკი არის ორივე, ერთმანეთის რა თქმა უნდა არ შემიდარებია, სხვადასხვა კატეგორიის ვისკები არის. შეიძლება ითქვას, რომ ჩემი ახალი ფავორიტი აღმოაჩინე, ეს არის ბულეტი 95%-იანი ჯავის შემცველობით. ძალიან კარგი და ეს ვთქვათ სახასიათო ვისკი არის, რომელსაც პირდაპირ ჩოლებული დასალევადაც რეკომენდაციას გავუწევდი მე პირადად. ასევე დღევანდელი ეპიზოდის ფაგლებში დავაწესე საჩუქარი და ორი ცალი ასეთი ფრიაგა გადმოგეცემათ საჩუქრად და ამის რა უნდა გააკეთოთ, ნახავთ ვიდეოში, უნდა უყურცულოთ ვიდეოს და ვიდეოს მიმდინარეობისას ვამბობ ამის შესახებ. რა თქმა უნდა, ამასთან ერთად გადმოგისხამთ ამ ორივე ვისკის და შესაბამისად გადმოგეცემათ საჩუქრად. მოკლედ, სულ ეს იყო. იმედია მოგეწონათ ეს ეპიზოდი, თუ მოგეწონათ გთხოვთ რომ აი ახლა მოიწონოთ ვიდეო, გაუზიაროთ მეგობრებს, თუ ჯერ არ გამოგიწერეთ დისტილერის YouTube არხი, მაშინ ახლა გამოიწერეთ და გამოწერეთ ხოლმე სკოლის დარწმული ზარიც მონიშეთ იმის რომ დროულად მიიღოთ ხოლმე შეტყობინებები, ასევე შემოგვერთით Facebook ჯგუფში, რომლის ფარგლებშიც ასევე იქნება მინი გათამაშებები და მეტუმეტეს ახლა ძალიან საინტერესო კვირეული დაიწყება ჩვენ ჯგუფში და კარგი იქნება თუ შემოგვერთდებით, ასევე გამოყოლეთ Instagram-სა და Facebook-ზე. მოკლედ დღეისათვის ეს იყო. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრაზე.